პირველ რიგში მსურს მივესალმო ჩვენს პატივცემულ სტუმრებს, პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ იაცეკ ჩაპუტოვიჩს, უკრაინის ვიცე-პრემიერ-მინისტრს ბატონ პავლე როზონიკოს, ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ ლინას ლინკევიჩიუს, ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ ედგარ რინკევიჩს. ჩვენი ქვეყნის მეგობრებს, რომელმაც დღევანდელი დღეს თბილისში ყოფნით გამოხატეს თავისი სოლიდარობა და მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის მიმართ. სურს მადლობა გადაუხადო მათ მთავრობებსა და ხალხს 2008 წლის აგვისტოში და შემდგომი 10 წლის განმავლობაში გამოხატული მტკიცე მხარდაჭერისთვის. მივესალმები ასევე თბილისში აკრედიტებულ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, რომლებიც ურყევად გვიჭერენ მხარს და გვერდში გვიდგანან ამ ურთულეს გამოწვევებთან გამკლავების პროცესში. ქალბატონებო და ბატონებო, მეგობრებო, დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. დღე, რომელიც უკავშირდება ტკივილს და უსამართლობას. დღე, რომელიც არ არის მხოლოდ 10 წლის წინანდელი წარსული. ეს გამოწვევები დღემდე ღიად რჩება და ის გახლავს მთავარი ბარიერი ჩვენი არსებული გამოწვევების მშვიდობიანი გზით გადაჭრის მოლოდინში. ზუსტად 10 წლის წინ ქართველმა ხალხმა თავის თავზე კიდევ ერთხელ იწვნია რუსეთის ღია სამხედრო აგრესია. 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთის ფართო სამხედრო ინტერვენციამ და მოგვიანებით საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში საჰაერო იერიშის მიტანამ მიიღო სრულმასშტაბიანი სამხედრო მოქმედებების სახე. ეს იყო ომი, რომელსაც მოყვა საქართველოს ორი განუყოფელი რეგიონის ოკუპაცია, ეთნიკური წმენდის კიდევ ერთი ტალღა და ათეულობით ათასი ახალი დევნილი. აგრესიის შედეგად ათეულობით ქართული სოფელი განადგურდა. რუსეთის ფედერაციამ მოახდინა საქართველოს კონტროლის ქვეშ არსებული 5 ხეობისა და ასე მეტი სოფლის ოკუპაცია. უმძიმესი იყო ადამიანური დანაკარგიც. აგვისტოს ომმა შეიწერა ათეულობით ადამიანი, მათ შორის მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლე. 10 წლის შემდეგ კვლავ გრძელდება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია და უკანონო მოქმედებები მათი ფაქტობრივი ანექსიის მიმართულებით. საქართველოსა და საერთაშორისო თანამეგობრობის სამშვიდობო ძალისხმების მიუხედავად, ომის შემდგომი პერიოდი ეს იყო მავთუხლართების, ძალადობის, მშვიდობიანი მოსახლეობის დაშინების, იზოლაციის, ზეწოლის, ეთნიკური დისკრიმინაციისა და უკანონო დაკავების 10 წელი. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში კონფლიქტით დაზარალებული ადგილობრივი მოსახლეობა უმძიმეს პირობებში და ხშირ შემთხვევაში საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად აგრძელებს ცხოვრებას. ოკუპაციამ და ადგილზე არსებულმა უკანონობამ სამწუხაროდ ომის შემდგომად შეიწერა მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლე. იძულებით გადაადგილებული პირების, არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიასა და დავით ბაშარულის სიცოცხლის ხელყოფა საოკუპაციო რეჟიმების მიერ კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ძალიან შორს ვართ კონფლიქტის მოწესრიგებისგან. ამას ის ემატება, რომ ასობით ათასი იძულებით გადაადგილებული პირი 25 წელზე მეტია მოკლებულია საკუთარ სახლში დაბრუნების შესაძლებლობას. დევნილობაში გაიზარდნენ თაობები, რომლებიც არ კარგავენ საკუთარ სახლში დაბრუნებისა და აფხაზებსა და ოსებთან მშვიდობიანი თანაცხოვრების იმედს. განვლილი წლების სიმძიმემ და გამოწვევებმა ყველას ნათლად დაანახა, რომ დღეს არსებული ვითარება არ არის ის იდეალური მდგომარეობა, რისკენაც აფხაზები, ოსები და ქართველები ვისწრაფით. სწორედ ამიტომ თითოეულმა ჩვენთაგანმა, აფხაზებმა, ოსებმა და ქართველებმა ერთად უნდა გამოვნახოთ ძალა და ნება ამ თავსმოხვეული პროვოკაციის დასაძლევად და საერთო ინტერესებზე დაფუძნებული მშვიდობის მისაღწევად. ქალბატონებო და ბატონებო, დღევანდელ დღეს მინდა ხაზგასმით თქვა ის, რომ 10 წლის განმავლობაში ყოველდღიური პროვოკაციების ფონზე საქართველომ შესძლო და დაამტკიცა, რომ საქართველო არის ევროპული და დემოკრატიული სახელმწიფო და შესწევს ძალა ქვეყნის ტერიტორიის 20%-ის ოკუპაციის მიუხედავად მიაღწიოს წარმატებას. ჩვენმა სახელმწიფო, რომელმაც შეძლო შეუქცევადი წინსვლა იმ საპასუხისმგებლო გზაზე, რასაც ჰქვია ქვეყნის დემოკრატიული ტრანსფორმაცია, მდგრადი ეკონომიკური განვითარება, ევროკავშირთან პოლიტიკური ასოცირება და ეკონომიკური ინტეგრაცია, შენგენის ზონაში უვიზო მიმოსვლა და ევროატლანტიკური სივრცისკენ შეუქცევადი სვლა. ჩვენი ქვეყანა, როგორც საერთაშორისო თანამეგობრობის ღირსეული და პასუხისმგებლიანი წევრი, წარმატებით აგრძელებს მსხვილი კონტრიბუციის შეტანას საერთაშორისო უსაფრთხოებაში. საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რათა შესაძლებელი გახადოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარება და მდგრადი განვითარების უზრუნველყოფა. ჩვენი ქვეყანა განუხრელად ადგას სამშვიდობო გზას, რომელიც მიმართულია
საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციისკენ, დევნილების დაბრუნებისკენ და ომითა და საოკუპაციო ხაზებით გაყოფილი საზოგადოებებს შორის შერიგების, ურთიერთობისა და დობის აღდგენისკენ. ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მიერ გადადგმული არაერთი სამშვიდობო ნაბიჯი იმის დასტურია, რომ საქართველოს მტკიცეს აქვს განსრაღული კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება. თუმცა დღევანდელ დღეს მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ერთხელ მკაფიოდ გაესვას ხაზი, რომ საქართველოსა და ჩვენი ერის ინტერესში არის მხოლოდ მშვიდობა და კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტა. საქართველოს ინტერესშია რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის დარეგულირება საერთაშორისო სამართლისა და ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიალური მთლიანობის პატივისცემის საფუძველზე. ქართული ხალხის ინტერესშია აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების მდგრადი და მშვიდობიანი განვითარება. დიახ, საქართველო დაინტერესებულია, რომ ჩვენ ერთობლივად შევქმნათ უკეთესი ცხოვრებისა და განვითარების პირობები ამ რეგიონში, რადგან მდგრადი და გრძელვადიანი მშვიდობა მიიღწევა მხოლოდ განვითარებისა და ინკლუზიური სამშვიდობო პროცესის გზით. ჩვენი ძალისხმევით შედეგად დღეს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი მაღალ დონეზე დგას საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში. საერთაშორისო თანამეგობრობა კონსოლიდირებულია საქართველოს მხარდაჭერაში და მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას შეასრულოს ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებები, შეცვალოს აღიარების შესახებ უკანონო გადაწყვეტილება და მოახდინოს საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაცია. ჩვენი თავდაუზოგავი მუშაობით სამშვიდობო ფორმატებში, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში და ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმებში ვახერხებთ ურთულესი გამოწვევებისა და პროვოკაციების პირობებში თავიდან ავიცილოთ კონფლიქტის ესკალაცია. ჩვენი აქტიური ძალისხმევით თულად, მაგრამ მაინც ვახერხებთ კონფლიქტი დაზარალებული მოსახლეობის საჭიროებებისა და პრობლემების ეტაპობრივ გადაჭრას. 10 წლის უკან რუსეთის ფედერაციამ საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე აიღო ვალდებულება, რომ არ გამოიყენებდა ძალას და ომის დაწყებამდე არსებულ პოზიციებზე დააბრუნებდა რუსეთის სამხედრო შენაერთებს. თუ რუსეთის მთავრობა იაზრებს რუსი ხალხისა და სახელმწიფოს გრძელვადიან ინტერესს სამეზობლოში მშვიდობასა და სტაბილურობასთან დაკავშირებით და სურს კეთილმეზობლური ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული თანამშრომლობა საქართველოსთან, მან უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებების შესასრულებლად. რუსეთის ფედერაციამ უნდა შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და საქართველოს ტერიტორიიდან გაიყვანოს თავის სამხედრო შენაერთები. რუსეთის ფედერაციამ უნდა შეწყვიტოს მავთუხლართებისა და ხელოვნური ბარიერების აღმართვა საოკუპაციო ხაზზე და არ შეუშალოს ხელი უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნას ადგილზე. დღეს ამდენი წლის შემდეგ, როცა ადამიანებს თბილისში, სოხუმსა და ცხინვალში თუ სხვა ქალაქებში თითქოს და გარკვეულ მომენტებში დაკარგული აქვთ კონფლიქტის დარეგულირების იმედი, მინდა ხაზგასმით უთხრა, რომ მოდით თქვით კრიტიკულად გავიაზროთ განვლილი დრამატული პერიოდი და ეს არის ერთადერთი სწორი მიდგომა საომავლოდ საერთო ენის გამონახვაში. მე მჯერა, რომ ერთ დღეს ჩვენ აფხაზებთან და ოსებთან ერთად აუცილებლად გადავჭრით ყველა არსებულ გამოწვევას და გამოვნახავთ გზებს მშვიდობიანი თანაცხოვრებისთვის, რადგან სხვა ალტერნატივა ჩვენ არ გვაქვს. და ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის საერთო ინტერესები, საერთო წარსული, ღირებულებები და ისტორია, რაც ჩვენ გვაერთიანებს. ჩვენი პასუხი მავთუხლართებზე, ხელოვნურ ბარიერებზე, ოჯახის გაყოფაზე და ეგრეთ წოდებულ გამშვებულ პუნქტებზე არის თამამი სამშვიდობო ინიციატივები. ამ კონტექსტში უმნიშვნელოვანეს ნაბიჯს წარმოადგენს საქართველოს მთავრობის ახალი სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, რომელიც მიზნად ისახავს კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის ჰუმანიტარული და სოციალ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებასა და ხალხთა შორის კონტაქტების აღდგენას. ეს არის წინადადებები, რომელიც სწორედ დაფუძნებულია იმ მოსახლეობის ინტერესზე, რომელიც დღეს ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. და ბოლოს, დღეს, ისე როგორც არასდროს, მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამეგობრობის მტკიცე და კონსოლიდირებული პოზიცია, რათა რუსეთის ფედერაციამ მიიღოს მკაფიო სიგნალი, რომ მსოფლიო არ შეეგუება სუვერენული საზღვრების ძალისმიერი გზით თვითნებურად ცვლილებების მცდელობებს. ჩვენ გვჯერა, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზებითა და ძალისხმევით შესაძლებელი გახდება საქართველოში
მდგრადი მშვიდობის უზრუნველყოფა, ქვეყნის დეოკუპაცია და ომით გაყოფილი საზოგადოების შერიგება. ჩვენი პასუხი ამ გამოწვევაზე და ქვეყნის ოკუპაციაზე არის მშვიდობა, ქვეყნის მდგრადი განვითარება, ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბება, ეკონომიკის განვითარება, ჩვენი შეუქცევადი ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში და ეს არის ერთადერთი მშვიდობიანი უალტერნატივო შეთავაზება ჩვენი აფხაზი და ოსი მოქალაქეებისთვის, რომ ერთად ვაშენოთ ძლიერი და ევროპული საქართველო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.